დღეს რომ დავამთავრებ ჩემ შეკერილ ნივთს, სიამაყის გრძნობა მიჩნდება, რომ ნუ თუ ეს მე შევქმენი. დედიკოში პირველად რომ მოვედი, ნემსის გამოყენებაც კი არ ვიცოდი. ყველაფერი თავიდან ვისწავლე. დედიკო სოციალური საწარმოა, რომელიც შეიქმნა იმისთვის, რომ მარტოხელა დედებს და მზრუნველ ქალბატონებს, ვინც მარტო ზრუნავენ ოჯახის ასაკვევენ წევრებზე, მივცეთ შესაძლებლობა გააძლიერონ საკუთარი თავის რწმენა, შეიძინონ ახალი პროფესია და გახდნენ ეკონომიკურად დამოუკიდებლები. ჩვენი მისია იმ ქალებს, ვინც ხშირად ყოველდღიურ საზრუნავში იკარგებიან, მივცეთ განვითარების ახალი შესაძლებლობები. დედიკოში იქმნება არა მხოლოდ ნივთები, არამედ ისტორიები, გულით, სიყვარულით და იმედით. დღევანდელი გადასახედიდან, როდესაც უყურებ ჩემ ნივთს, არ ვიცი, ვერ გეტყვით რა მემატება. თითქოს ახალ-ახალ საფეხურს ვიპყრობ ნელ-ნელა. და მე მგონია, რომ თუ ასეთი შემართებით გავაგრძელე, მე გავიმარჯვებ. მათ მიერ შექმნილი თითოეული ხელნაკეთი პროდუქტი არ არის მხოლოდ ნივთი და ლამაზი და პრაქტიკული გამოსაყენებელი. ეს არის ქართული მაღალი ხარისხის პროდუქტი, რომელიც ამავდროულად გვიყვება ამბავს ქალების გაძლიერების შესახებ. განსაკუთრებით გვახარებს ის ფაქტი, რომ ჩვენ შევქმენით პროდუქციის ახალი ხაზი მზრუნველი ევროკავშირის პური მსოფლიოსთვის და გავლენის ფონდ აქციოს მხარდაჭერით. ეს ხაზი განკუთვნილია დედებისთვის და პატარებისთვის, აერთიანებს თბილ, რბილ და პრაქტიკულ ნივთებს, რომლებიც შეკერილია ზუსტად ისეთი ზრუნვით, როგორიც დედიკოს შეუძლია. მათ ხომ ყველაზე უკეთ იციან, რა სჭირდებათ სხვა დედიკოებს. ჩვენს ასორტიმენტშია ზურგჩანთები, გულჩანთები, სუფრები, საპიკნიკე ხალიჩები, კენგურუ სლინგი და ასევე რანერებიც. თითოეული მათგანი შექმნილია ეკომეგობრული მასალით. ამავდროულად ვაფართოვებთ გაყიდვების არხებს და შევქმენით საკუთარი ონლაინ მაღაზია. იმისთვის, რომ დედიკოს ნივთები ბევრად უფრო მარტივად გახდეს ბევრი ოჯახისთვის ზრუნვის ნაწილი. პარალელურად მიმდინარეობს გუნდის ზრდის პროცესი. ჩვენ ვგეგმავთ 20-მდე ადამიანის გადამზადებას და დასაქმებას. ჩვენ ვქმნით გარემოს, რომელიც ზრუნავს განვითარებასა და დასაქმების იმ საჭიროებებზე, რომელიც თითოეულ ქალს ეკონომიკური დამოუკიდებლობის გზაზე ეხმარება. ხო, აი ვითომ მკერვაა, მაგრამ რაც მე ცხოვრება გამივლივა, აბსოლუტურად ახალ ეტაპზე ვდგევარ და ჩემ თავთან ბრძოლის უნარი მაქვს, რომ აი მე ეს უნდა გავაკეთო. სოციალური საწარმო დედიკო ბევრად მეტია ვიდრე სამკერვალო. მისი პროდუქტის შერჩევით შენც ხდები ამ ქალების გაძლიერების თანამგზავრი.